მარიამ ვაშაძე, ლიზა ციკლაური, მოამბე. ახალი დროით და ახალი ფორმატით. თბილისის მერიის გაფრთხილება დედაქალაქის გენგეგმაზე მომუშავე ჯგუფს, რა შენიშვნები არსებობს დოკუმენტთან დაკავშირებით. ელექტროენერგიის ტარიფების სხდომა მარეგულირებელ კომისიაში. პოეტ ზვიად რატიანის საქმეზე სასამართლო პროცესი გადაიდო, თავად კი მკურნალობას საავადმყოფოში გადის. მოგესალმებით, ეთერში მოამბე 15 საათზე, სტუდიაში მარიამ ვაშაძე მუშაობს. დღეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქის უწმინდესის და უნეტარესის ილია მეორის აღსაყდრებიდან 40 წელი შესრულდა. საზეიმო ლიტურგია პატრიარქმა მღვდელმთავრებთან ერთად სვეტიცხოვლის საკათედრო ტაძარში აღავლინა. ნათია ქენქაძე ჩაგორთვება ახლა მოამბის პირდაპირ ეთერში. ნათია, გისმენთ. მარიამ, სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა საზეიმო ლიტურგია სვეტიცხოვლის ტაძარში. ტრადიციულად ამ დღეს აქ თავი მოიყარა მთელი საქართველოსდან ჩამოსულმა მრევლმა, ასევე თითქმის ყველა ეპარქიის მღვდელმთავარმა და სხვადასხვა ქვეყნიდან პატრიარქისთვის მისაულցად ჩამოსული დელეგაციის წევრებიც იმყოფებოდნენ. წირვის დასრულების შემდეგ წაიკითხეს მილოცვები, რომელიც მიუძღვნა საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქს, მსოფლიო პატრიარქმა, რომის პაპმა, დიდი ბრიტანეთის დედოფალმა, ასევე სხვადასხვა ქვეყნის ხელისუფლების წარმომადგენლებმა და სხვადასხვა ეკლესიის უმაღლესმა სასულიერო პირებმა. რუსეთის დელეგაციის წარმომადგენლებმა თავად წაიკითხეს რუსეთის პატრიარქის მილოცვა და საჩუქარი გადასცეს სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქს. წირვის შემდეგ ილია მეორემ ქადაგებით მიმართა მრევლს, მან მადლობა გადაუხადა მრევლს სიყვარულისთვის, შეაფასა განვლილი წლები და განაცხადა, რომ ეს წლები იყო ძალიან მძიმე და მას ეს წლები და ეს განსაცდელები გადაატანინა სწორედ მრევლის და მოსახლეობის სიყვარულმა, ამიტომ მან კიდევ ერთხელ გადაუხადა მან ამისთვის მოსახლეობას მადლობა. ეს 40 წელი იყო უმძიმესი წლები, მაგრამ ღვთის წყალობით, ღვთის ლოცვა-კურთხევით და დახმარებით ჩვენ განვლეთ ეს წლები და შევასრულეთ 40 წელი. მე ვერ შევძლებდი ამის ატანას, ამის შესრულებას. თქვენი დახმარება და თქვენი სიყვარული რომ არ ყოფილიყო, თქვენმა სიყვარულმა ამატანინა მე სიმძიმე. მე მადლობელი ვარ ყველა ადამიანისა, რომელიც ლოცულობს ჩემთვის და ჩემთვის ეს ძალიან ძვირფასია. საზეიმო ლიტურგიას და ასევე პოლიტიკოსებიც პატრიარქმა მილოცვები მიიღო. მათგანაც სვეტიცხოვლის ტაძარში იმყოფებოდნენ საქართველოს პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი, მთავრობის და პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები. მათ მიულოცეს ილია მეორის აღსაყდრების 40 წლის იუბილე იმსახურეს მის დამსახურებაზე იმ ღვაწლზე, რომელიც პატრიარქს აქვს ეკლესიის და სახელმწიფოს წინაშე. და მე მინდა ვთქვა, რომ წელს არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი, ასევე 100 წელი აღსრულდა საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენიდან და 85 წელი შეუსრულდა ჩვენთვის ყველასთვის პატივსაცემ და ასევე საყვარელ პატრიარქს. და დღეს ჩვენ ვიზეიმეთ ეს უდიდეს დღესასწაული. მინდა ყველას მოგილოცოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი დღე. პატრიარქს მინდა უსურვო ჯანმრთელობა, დიდხანს სიცოცხლე ჩვენი ერის და ჩვენი ქვეყნის საუნგეშოდ. ეს საიუბილეო თარიღები ძალიან მნიშვნელოვან სიამაყის გზნობას გვანიჭებს ყველას და სიხარულის. ერთის მხრივ რომ ურთულეს პერიოდში ჩვენი ქვეყნის ისტორიისა ყავს ასეთი პატრიარქი და ყავდა მაშინ, როდესაც ძალიან სერიოზული კატაკლიზმები იყო
მთელი სოფლიოს მასშტაბით ყავდა და პატრონობდა და დღესაც ყავს და პატრონობს და გვაძლევს ძალას. მე ულოცავ მას და ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს აი ამ სასიხარულო და საბედნიერო თარიღს და ვიხაროთ ამ მადლით, რომელიც ჩვენში არის. დიდი სიხარულით მინდა პატრიარქს მეულოცო აღსაყდრებიდან 40 წელი, ასევე დაბადებიდან 85 წელი. ხელმა საქართველოს ძალიან კარგად იცის ჩვენი პატრიარქის როლი ჩვენი ქვეყნის განვითარებაში, მის სულიერ განვითარებაში და ასევე მისი გავლენა ჩვენ ქვეყანაზე. 1990 წელს მან მართლაც ისტორიული მოვლენა ჩაწერა მართლმადიდებლური ქართული მართლმადიდებლური ეკლესიის ისტორიაში, როდესაც სოფლიო აღიარა ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალია და მისი უწმინდესობის გამოცდილება და რჩევით ჩვენ უახლესი ისტორიის ყველაზე დრამატული მომენტებიდან ვახერხებდით, რომ გამოსავალი გვეპოვნა. მინდა დღეგრძელობა უსურვო მის უწმინდესობას, ჯანმრთელობა. ურთულესი 40 წელი იყო ჩვენი ქვეყნის ისტორიაში და სწორედ რომ პატრიარქის ოცვაკურთხევით, მისი სულიერი წინამძღვრობით ჩვენ შევძელით და ჩვენმა ქვეყანამ შეძლო, რომ დღეს ფეხზე დგას, ჩვენ ძლიერდებით, ჩვენ აუცილებლად მივახცევთ დიდ წარმატებებს, სწორედ რომ იმ ქადაგებით და იმ ოცვაკურთხევით, რომელიც პატრიარქიდან აქვს ჩვენს ქვეყანას, მე ვუსურვებ მას დიდხანს სიცოცხლეს და დიდხანს ჩვენი ქვეყნის სულიერ სათავეში ყოფნას. პატრიარქის აღსაყდრების იუბილეისადმი მიძღვნილი საზეიმო ლიტურგია ჩატარდა სვეტიცხოვლის ტაძარში, გამომდინარე იქიდან, რომ ეს არის სწორედ ის ტაძარი, სადაც 1977 წლის 25 დეკემბერს აიყვანეს საპატრიარქო ტახტზე ილია მეორე, გამომდინარე იქიდან, რომ წელს არის არა მხოლოდ აღსაყდრების იუბილე, არამედ შესრულდა 100 წელი ავტოკეფალიის აღდგენიდან, ასევე 4 იანვარს პატრიარქს უსრულდება დაბადებიდან 85 წელი. წელს დაგეგმილი იყო ამ საიუბილეო თარიღების განსაკუთრებულად საზეიმოდ აღნიშვნა. მთელი წლის განმავლობაში უნდა გამართულიყო კონფერენციები, მოეწვიათ სხვადასხვა ქვეყნის დელეგაციები, თუმცა მაისში საპატრიარქოს და პირადად პატრიარქის გადაწყვეტილებით ეს საზეიმო ღონისძიებები გაუქმდა საპატრიარქოს განცხადებაში, მაშინ დასახელებული იყო მიზეზად მსოფლიოში არსებული მძიმე მდგომარეობა და საქართველოში არსებული მძიმე სოციალური ვითარება. შესაბამისად, დღევანდელი ლიტურგია იყო ერთადერთი ღონისძიება, რომელიც ჩატარდა პატრიარქის აღსაყდრების იუბილეის აღსანიშნავად. მადლობთ ნათია კენკაძე საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. ვატიკანში წმინდა პეტრეს ტაძარში კათოლიკების საშობაო მესეს 10,000-მდე ადამიანი დაესწრო. ათასობით კათოლიკე იყო შეკრებილი ბაზილიკის გარეთ მოედანზე. პაპად არჩევის შემდეგ ეს ფრანცისკე პირველის მეხუთე საშობაო მესა. საშობაო ლიტურგიის დროს, რომლის პაპმა მიგრანტების პრობლემებზე გაამახვილა ყურადღება და ისინი იოსებსა და მარიამს შეადარა, რომელთაც ბეთლემში დასარჩენი ადგილი არ ჰქონდათ. ბოდიბიკის თქმით, წმენა უცხოელების მიმართ თბილ დამოკიდებულებას ითხოვს. პაპმა ახალი სოციალური წარმოსახვის აუცილებლობაზე გაამახვა ყურადღება და აღნიშნა, რომ ამ სივრცეში არავინ უნდა იგრძნოს, რომ დედამიწაზე მათი ადგილი არაა. კათოლიკურ ეკლესიას მსოფლიო მასშტაბით მილიარდი მიმდევარი ყავს. საზეიმო მესა შესრულდა თბილისში ღვთისმშობლის ზეცად აყვანების საკათედრო კათოლიკურ ტაძარში. სადღესასწაულო ლიტურგია ეპისკოპოსმა ჯუზეპე პაზოტომ ჩაატარა და მორწმუნეებს ქრისტეს შობა მიულოცა. დღევანდელი დღესასწაული არის მნიშვნელოვანი ყოველი ქრისტიანისთვის, ვინაიდან აქ არის ჩვენი დასაწყისი, ჩვენი ისტორიის მთავარი წერტილი. მნიშვნელოვანი დღე არის დღეს კათოლიკურ სამყაროსთვის და მე ულოცავ ყველას კათოლიკს აი ამ შესანიშნავ დღეს და უსურვებ ჯანმრთელობას, წინსვლას. სადღესასწაულო ღვთისმსახურება საქართველოში მოქმედმა რელიგიურმა კონფესიების ტაძრებში ღამის 12 საათზე დაიწყო. მორწმუნეები შეიკრიბნენ სახარების წმენის ეკლესიაში, სადაც ეპისკოპოსმა ოლეგ რუბაშულმა მრევლს ქრისტეს შობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქს ილია მეორეს კი მისი აღსაყდრებიდან 40 წლის საიუბილეო თარიღი მიულოცა და მხნეობა და ჯანმრთელობა უსურვა. შობის დღესასწაული მოამბის სპეციალურ გამოშვებაში პირდაპირ ეთერში საქართველოში მოქმედი კონფესიების ტაძრებიდან გაშვება. მინდა სახარების რწმენის ეკლესიის სახელით მიულოცო
საქართველოს მართლმადიდებელ მრევლს და პატრიარქს დღევანდელი დღე პატრიარქის აღსაყდრებიდან 40 წლისთავი და მინდა უსურვო საქართველოს კათოლიკოს-პატრიარქს ჯანმრთელობა, სიბრძნე, ცხებულება და გონიერება და კეთილდღეობა მისი ერის საკეთილდღეოდ. სრულიად საქართველოს ულოცავ ამ ბრწყინვალე დღესასწაულს ქრისტე იშვა და მის ბაშობამ მართლა მოიტანა ბედნიერება კაცობრიობაში. უდიდესი დღესასწაულია. ქრისტეს შობაიზემეს ევანგელურ ბაპტისტურ ეკლესიაშიც ეპისკოპოსმა რუსუდან გოცირიძემ მორწმუნეებს შობის დღესასწაული მიულოცა. ღვთისმსახურების შემდეგ გაიმართა სპექტაკლი, რომელიც ახალგაზრდებმა შობის დღესასწაულისთვის დადგეს. კათოლიკებთან და პროტესტანტებთან ერთად შობას დღეს 15 ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიიდან 11 ზეიმობს. მინდა ყველას მიულოცო შობის დღესასწაული, ყველას ვისთვისაც მნიშვნელოვანია მაცხოვრის შობა, მიუხედავად იმისა, რომელ რიცხვში, რომელი კალენდრის მიხედვით ზეიმობს ამ დღეს. ყველას ულოცავ დამდეგ შობა ახალ წელს, ყველა აღსარებლობის ქრისტიანს, აღმოსავლურს, დასავლურს, პროტესტანტულს, ვუსურებ ბედნიერებას ყველას და ასევე ვუსურებ სიკეთეს, სიყვარულს და მშვიდობას. თბილისის მერიამ გაფრთხილება მისცა დედაქალაქის გენგეგმაზე მომუშავე ჯგუფს. სიტი ინსტიტუტის საქართველოს წარმომადგენლებს დღეს მერის მოადგილე შეხვდა. ანე ბროლზე ჩაგურთვება ახლა პირდაპირ ეთერში. ანე, რა შენიშვნები არსებობს დოკუმენტთან დაკავშირებით? მერის არქიტექტურის სამსახურში აცხადებენ, რომ ეს არის ყველა ფინალური მეექვსე ეტაპი, შესაბამისად ყველაზე მკაცრი ამ შემთხვევაში მოთხოვნებში მერია. ადგილობრივ მუნიციპალიტეტს შეკითხვები აქვს როგორც ზონირების თემასთან დაკავშირებით, ასევე ტრანსპორტის განაშენიანების მიმართულებით. ჩამონათვალი არის საკმაოდ ვრცელი, ვინაიდან როგორც მერიაში განმარტავენ, ეს არის დასკვნითი ეტაპი. აღსანიშნავია ერთი ფაქტი, რომ უკვე მესამედ უბრუნებს მერია შესასწორებლად გენგეგმის ავტორებს დოკუმენტს. აღსანიშნავია ისიც, რომ უკვე დაჯარიმდა კომპანია 140,000 ლარით. როგორ იქნება ამ ისტორიის გაგრძელება არის საინტერესო, ვინაიდან პარასკევს იწურება ის 10 დღიანი ვადა, რომელიც მერიამ მისცა გენერალური გეგმის ავტორებს იმისთვის, რომ შენიშვნები გამოასწორონ და ხარვეზები აღმოხრან. ამის შემდეგ საინტერესოა უკვე როგორი იქნება გაგრძელება. მერიაში აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე მათი ინტერესი არ არის ხელშეკრულების გაწყვეტა. მთავარია, რომ კომპანიამ დააკმაყოფილოს ის მოთხოვნები, რომელიც მერიას აქვს გენერალურ გეგმასთან მიმართებაში. ნებისმიერი გადაწყვეტა, საპროექტო გადაწყვეტა, რაც არის წარმოდგენილი გენგეგმის პროექტში, უნდა იყოს სათანადო წესით დასაბუთებული. ეს არის ზოგადი ტიპის შენიშვნა, რაც ბევრი კუთხით აკლია აღნიშნულ დოკუმენტს. მაგალითისთვის, ზონის ცვლილებებთან დაკავშირებით, თუ ხდება ფუნქციური ზონის ცვლილება, თუნდაც ზოგადი ფუნქციური ზონის ცვლილება იყოს, მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ, რატომ იცვლება აღნიშნული ფუნქციური ზონა. არსებობს, ასე ვთქვათ, სამსახურის შენიშვნები გაწერილი პარასკევ დღეს ჩვენ მივეცით მეექვსე საბოლოო ეტაპზე. მესამედ დავახარვეზეთ აღნიშნული დოკუმენტი და ველოდებით მუშა რეჟიმში ამ ხარვეზების გავლას. ეს ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ჩვენთვის ქალაქისთვის, თითოეული ჩვენთაგანისთვის, ქალაქის განვითარებისთვის და რაც თავია სწორად განვითარებისთვის. შესაბამისად დაჯარიმება რაც მოხდა, ეს ყველაფერი არსებული ხელშეკრულების პარაგრაფში მოხდა. მათ მიეცათ 10 დღიანი ვადა გამოსწორებისთვის და იმუშავებენ და წარმოადგენენ. სიტი ინსტიტუტის საქართველოს წარმომადგენლები ბუნებრივად ესწრებოდნენ დღევანდელ შეხვედრებს. ამის მიუხედავად ჩვენ ვცადეთ დავკავშირებოდით როგორც მამუკა სალუკოძეს, ისე მერაბ მოლკოძეს. ისინი არიან განაშენიანების გენერალური გეგმის ავტორები, თუმცა მათ ჩვენთან საუბრისას განაცხადეს, რომ ვიდრე დოკუმენტურად არ განეცნობიან იმ შენიშვნებს, რომელიც მერიას აქვს, მათი მხრიდან კომენტარი არ იქნება მიზანშეწონილი, ამიტომ ველოდებით, როდის გაეცნობიან ამ დოკუმენტს და როდის გააკეთებენ უკვე საჯარო განმარტებას მერიის მიერ მიცემულ შენიშვნებთან დაკავშირებით. მადლობთ ანა ბროლაძე საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლება სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ფაქტზე ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურის 3 თანამშრომელი ამხილეს. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულება გამოვლენილ კანონდარღვევის ფაქტზე არ მოახდინეს რეაგირება, რითაც ზიანი მიადგა სახელმწიფო ბიუჯეტს. როგორც ფინანსთა სამინისტროს განცხადებაში აღნიშნული, უწყება სრული პასუხისგებლობით აცხადებს, რომ არ დაუშვებს სამინისტროს სისტემაში დანაშაულის არც ერთ ფაქტს და ყველა მოხელის მიმართ, ვინც ჩაიდენს არაკანონიერ ქმედებას ბოროტად გამოიყენებს სამსახურებრივ უფლებამოსილებას, მიიღება კანონით გათვალისწინებული უმკაცრესი ზომები. დადგენილი პროცედურების თანახმად მოსამართლის განჩინების საფუძველზე საქმეზე საბოლოო გადაწყვეტილების მიღებამდე ბრალდებულებს შეუწყდებათ სამსახურებრივი უფლებამოსილება.
ბრალდებულებმა სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისას გამოავლინეს სამეწარმეო საქმიანობისათვის განკუთვნილი საქონლის სასაქონლო ზედნადების გარეშე ტრანსპორტირების ფაქტი. რაზეც კანონის შესაბამისად მეწარმის მიმართ უნდა გაფორმებულიყო ადმინისტრაციული სამართალდარღვევის აქტი 10,000 ლარით დაჯარიმების თაობაზე. ამის მაგივრად ბრალდებულებმა ბოროტად გამოიყენეს სამსახურებრივი უფლებამოსილება და მეწარმე სუბიექტისათვის გამორჩენის მიღების მიზნით გამოვლენილ კანონდარღვევის ფაქტზე კანონმდებლობით გათვალისწინებული შესაბამისი რეაგირება არ განახორციელეს. მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესი კიდევ ერთხელ გადაიდო. ექს-პრეზიდენტის სახაზინო ადვოკატმა დასკვნითი სიტყვის მომზადება ვერც დღევანდელი სხდომისთვის შეძლო. დაცვის მხარის არგუმენტები მიუღებელია პროკურატურის წარმომადგენლებისთვის. სახელმწიფო ბრალდება პროცესის ხელოვნურად გაჭიანურებაზე საუბრობს. თამარ გოგესაშვილი განავსებს თემას პირდაპირ ეთერში. თამარ, როდის უნდა გაგრძელდეს სხდომა? მიხეილ სააკაშვილის ადვოკატმა დღეს კიდევ ერთხელ თქვა, რომ მისთვის მიცემული ვადა არ აღმოჩნდა საკმარისი დასკვნითი სიტყვის მოსამზადებლად. სხდომის გადადებას 12 იანვრამდე ითხოვდა, თუმცა მოსამართლემ შუამდგომლობა ნაწილობრივ დააკმაყოფილა და მომდევნო სხდომა 3 იანვარს ჩანიშნა. დღეს ადვოკატმა წერილობით შუამდგომლობაში კიდევ ერთხელ განმარტა მიზეზები და თქვა, რომ მისთვის განკუთვნილი დრო არ აღმოჩნდა საკმარისი დასკვნითი სიტყვის მოსამზადებლად და თუკი მოსამართლემ მას კიდევ არ მისცემდა რამდენიმე დღეს ამისთვის ის ვერ მოახერხებდა სრულყოფილად დაცვის განხორციელებას. დღეს სახელმწიფო ბრალდებამ ასევე სასამართლოზე წარმოადგინა გარკვეული დოკუმენტაცია და როგორც საქმის პროკურორმა განმარტა, მას შემდეგ რაც ადვოკატი სოფიო გოგლიჩიძე სახაზინო ადვოკატი დაენიშნა მიხეილ სააკაშვილს, ის სხვა სისხლის სამართლის საქმეების სასამართლო განხილვებში თითქმის აღარ მონაწილეობს და როგორც პროკურორმა დღეს მოსამართლისთვის წარდგენილი დოკუმენტაციაზე დაყრდნობით განაცხადა, თითქმის ყველა საქმე სასამართლოში სოფიო გოგლიჩიძის მონაწილეობით გადაიდო. სწორედ ამ არგუმენტებზე დაყრდნობით დღეს სახელმწიფო ბრალდება აცხადებდა, რომ მისთვის მიუღებელია ადვოკატის არგუმენტები იმასთან დაკავშირებით, რომ მას საკმარისი დრო არ ჰქონდა დასკვნითი სიტყვის მოსამზადებლად. დაცნობილი ვარ საქმის მასალებს, მაგრამ ვეცდები რომ ჩავეტი ვამბადებში, მაგრამ თუკი 3 იანვრისათვის არ მექნება ისევ დასკვნითი სიტყვა მომზადებული, შეიძლება ისე ვითხოვო გადადება, მაგრამ გონილი ვადა ზუსტად უწევს 20 დღე იმისათვის, რომ მე უკვე 3-ში წავდგე სასხდომაზე. გაუგონარი გადაწყვეტილება მიიღო მოსამართლემ, რომ 3 იანვარს ჩანიშნა შემდეგ პროცესი, 3 იანვარს მოგეხსენებათ უკრაინაში სააპელაციო პროცესია მიხეილ სააკაშვილის, ასე რომ ეს შეთანხმებული რეჟიმით მიდის ქართული და უკრაინის სასამართლოები, რომ რაც შეიძლება მალე დადგეს განაჩენი. სახელმწიფო ბრალდება პროცესების ხელოვნურად გაჭიანურებაზე საუბრობს. დღეს პროკურორმა განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში თუ კი 3 იანვრისთვის ადვოკატი ისე ვერ მოასწრებს დასკვნითი სიტყვის მომზადებას და კიდევ ერთხელ მოითხოვს პროცესის გადადებას, ის მიმართავს საქართველოს ადვოკატთა ასოციაციას, რათა ასოციაციამ იმსჯელოს ადვოკატის დისციპლინური პასუხისმგებლობის საკითხზე. დღეს სხდომის დასრულების შემდეგ პროკურორს ირაკლი ნადარეიშვილს ჟურნალისტების შეკითხვებზე პასუხის გაცემა უწევდა შეურაცხმყოფელი განცხადებების პარალელურად მას მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერების სიტყვიერად დაუპირისპირდნენ. გამოთხოვილი იქნა შესაბამისად დოკუმენტები და დადასტურდა, რომ დაცვის მხარეს სულ დაკავებული იყო სამუშაო პროცესებით იმ პერიოდში, რაც მას მიეცა იმ 12 დღის მანძილზე, სულ 3 საათი იმყოფებოდა სასამართლო პროცესებზე. დანარჩენი სხვა არც ერთ საგამოძიებო მოქმედებაში ან სხვა სასამართლო პროცესში იგი არ მონაწილეობა არ მიუღია. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ საუბარია სისხლის სამართლის საქმეზე, სადაც სანდრო გირგვლიანის ეპიზოდზე მიხეილ სააკაშვილს ედავებიან უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებით იმ პირთა შეწყალებას, რომლებიც გასამართლებულები იყვნენ სანდრო გირგვლიანის საქმეზე. რაც შეეხება თავად საქმის არსებით განხილვას, სხდომა სასამართლო განხილვები თითქმის დასრულებულია და სახაზინო ადვოკატის ჩართვა პროცესში მას შემდეგ გახდა საჭირო, რაც 13 დეკემბერს მიხეილ სააკაშვილმა დაქირავებული ადვოკატების აცილება მოითხოვა, ხოლო სხდომები გადაიდო იმის გამო, რომ ახალ ადვოკატს საქმის მასალები არ ჰქონდა შესწავლილი. ეს არის დასკვნითი ეტაპი უკვე საქმის არსებითი განხილვის და შემდგომ უკვე მოსამართლე უნდა გავიდეს სათათბიროდ, მას შემდეგ რაც მოისმენს დაცვის მხარის საბოლოო სიტყვას. მადლობ თამარ გოგესაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პოეტ ზიად რატიანის საქმეზე სასამართლო პროცესი გადაიდო. სხდომის გადადების შუამდგომლობა რატიანის
ადვოკატმა დააყენა. არენასტაშვილის განცხადებით, ზვიადრატიანი ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო საქალაქო სასამართლოში სხდომაზე ვერ გამოცხადდებოდა. მისი თქმით, მისი დაცვის ქვეშ მყოფი ამ დროისთვის საავადმყოფოში იმყოფება და მკურნალობას გადის, მას ტვინი შერყევა აქვს, რის გამოც პროცესის გადადება ითხოვეს. სასამართლოს სხდომა 17 იანვარს 17 საათზე ჩაანიშნა. საქალაქო სასამართლოში დღეს ზვიადრატიანის ადმინისტრაციულ სამართალდარღვევის საქმეზე უნდა ემშელათ, როგორც ცნობილია. პოეტის სამართალდამცველებმა საპოლიციო კონტროლის ფარგლებში დააკავეს. რატიანი სამართალდამცველებს ფიზიკურ ძალადობაში ადანაშაულებს. შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, რომ ზვიადრატიანი ნასვამ მდგომარეობაში იყო, წინააღმდეგობას უწევდა და შეურაცხყოფას აკანებდა სამართალდამცავებს, რითაც არ აძლევდა მათ სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების შესაძლებლობას. ბატონი ზვიადი, რა თქმა უნდა, უარყოფს იმას, თითქოს იგი თამარ მეფის გამზირზე მარტო მყოფი უმისამართოდ იგინებოდა, რაც გახდა ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმის შედგენის საფუძველი, როგორც ამას პოლიციის თანამშრომლები დაკავების ოქმში უთითებენ და ასევე მიუთითებს იმაზე, რომ მისი მხრიდან ამ სამართალდარღვევის ჩადენას ადგილი არ ქონია, იგი არის წოლიერ მდგომარეობაში ტვინის შერყევით. ევროპული საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს მიმართავს, რომ საპოლიციო კონტროლის დროს მაქსიმალურად იყოს დაცული ადამიანის უფლებები. ელენა ხოშტარიას თქმით, იმისთვის, რომ აღმოიფხვრას დაუსჯელობის სინდრომი, საჭიროა სხვა ტიპის პრევენციული ღონისძიებები. მართლ გუნდში აღნიშნავენ, რომ საპოლიციო კონტროლის დროს თანაბრად უნდა იყოს დაცული მოქალაქეების უსაფრთხოება და ადამიანის უფლებები. მოუწოდებ შინაგან საქმეთა მინისტრს, რომ მიმართავს რაღაც ძველ და უკვე ყველამ კარგად რო ვიცით რისი მომტანია ამ რეიდების ფორმას, რეალურად გააგრძელოს დანაშაულთან ბრძოლა, გაქრეს დაუსჯელობის სინდრომი, რომელმაც თავის დროზე გააღვივა ეს ვითარება, რომ ადამიანებს გონიათ, რომ არ დაისჯებიან დანაშაულისთვის. ესეთი პრევენციული ოპერატიული ღონისძიებები, პოლიციური ღონისძიებები, რა თქმა უნდა, ტარდება. ამ დროს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, როდესაც ვაკვირდებით ამ პროცესს, იყოს დაცული ყველა პროცედურა და უფლებრივი თვალსაზრისით ბალანსი უსაფრთხოებასა და ადამიანის უფლებებს შორის. ორი ადამიანი დაიღუპა დინამო არენასთან გაჩენილი ხანძრის შედეგად ცეცხლის საცხოვრებელ კორპუსს გაუჩნდა, გარდაცვლილები ბინაში იპოვეს. დაშავებულების მდგომარეობა კი ამ დრომდე მძიმე რჩება. დაშავებული 59 წლის ქალი და 29 წლის მამაკაცი დამწრობის ცენტრის რეანიმაციულ განყოფილებაში რჩებიან. ქალს სხეულის 40%, ხოლო მამაკაცს 20%-ის დამწრობა აღენიშნება. ექიმების განცხადებით, ორივე პაციენტის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა და მიღებული დამწრობა სიცოცხლისთვის სახიფათოა. მიდის მოკვლევას გამოძიება მიმდინარეობს ამ მიზეზის დასადგენად. სავარაუდოდ ეს არის გამოთმობლიდან წამოსული კერა. თანჩეს დაადგეს გამოძიება და გვეწოდინება უფრო ზუსტი ინფორმაცია. ეხლა მიმდინარეობს ზუსტად ეს. ხანძარი იყო სასტუმრო თბილისის რუმშიც ცეცხლის შენობის ქვეში გაჩნდა, თუმცა მომხდარის შედეგად დაშავებულები არ არიან, რადგან ცეცხლის საცხოვრებელ ნომრებში არ გავრცელებულა. რუმსის სტუმრები გვიან ღამით სხვა სასტუმროში გადაიყვანეს. სასტუმროს ტერიტორიაზე 15 სახანძრო ბრიგადა მუშაობდა. დამწვარი დაახლოებით 180 კვადრატული მეტრის ფართობი. დაახლოებით ღამის პირველის ნახევრისკენ გაჩნდა კერა სახურავზე ჭერში, შესაბამისად მიზეზი არ ვიცით, რადგან დგინდება და შემდეგ ვეცოდინება მიზეზი, მაგრამ ყველაფერმა იმოქმედა, იმუშავა სათანადოდ, სახანძრო სისტემებმა ევაკუაცია მოხდა დროულად, ყველა თანამშრომელი და სტუმარი იქნა გაყვანილი სასტუმროდან ეგრევე. როგორი იქნება ელექტროენერგიის ტარიფი მოსახლეობისთვის 1 იანვრიდან, ეს ცნობილი სემეკის სხდომაზე გახდება, მანამდე კი მარეგულირებელ კომისიაში დღეს ტარიფის შემადგენელ კომპონენტებზე იმსჯელეს. ცნობილი გახდა რამდენიმე ჰესის ელექტროენერგიის გადაცემის ტარიფები. სანდრო ჯუფალაკიანი განაცხადებს თემას პირდაპირ ეთერში. სანდრო, გისმენთ. დიახ, შეიძლება ითქვას, რომ სემეკმა უკვე დაასრულა ელექტროენერგიის ტარიფის ცალკეულ კომპონენტებზე მსჯელობა. დღეს დადგინდა ელექტროენერგიის გადაცემისა და დისპეჩერიზაციის ტარიფები. სახელმწიფო ელექტროსისტემას საკმაოდ მნიშვნელოვანი ინვესტიცია აქვს დაგეგმილი ამ მიმართულებით, სწორედ ამის გამო გაიზარდა ელექტროენერგიის გადაცემისა და დისპეჩერიზაციის ტარიფები. ასევე ინვესტიციები დაგეგმილი აქვს ენერგოპრო ჯორჯიას ჰიდროელექტროსადგურების რეაბილიტაციაში, ამის გამო 5 ჰესიდან 4 შემთხვევაში ტარიფი იმატებს. თუმცა რა გავლენა იქნება ამას მოსახლეობის გადასახადზე, სამოხმარებლო ტარიფზე, ეს ცნობილი უკვე ზეგ გახდება. სემეკის წევრები კვლავ თავს იკავებენ შეფასებისგან ამ თემაზე. ჩვენ ვესაუბრეთ ასევე ენერგოომბუდსმენს, რომელიც არ გამორიცხავს, რომ შესაძლოა ელექტროენერგია გაძვირდეს.
ყველაზე მთავარი ეს არის პირველი შესყიდვის კომპონენტი და მეორე გამონაწილებელი კომპანიების განაწილების ტარიფები, რომელიც ძალიან დიდ მნიშვნელზე გავლენას ახდენს სამხმარებლო ტარიფზე. დაველოდოთ ამ მიმართულებით, თუ როგორ იქნება დეპარტამენტის მიერ წარმოდგენილი პროექტი და მხოლოდ ამის შემდეგ იქნება შესაძლებელი თქმა საბოლოოდ თუ რა მოუვა სამხმარებლო ტარიფს. ძირითადი კომპონენტები მოვისმინეთ და დაფიქსირდა მცირედი ზრდა, რამაც შესაძლოა გამოიწვიოს ასევე სამხმარებლო ტარიფის ზრდაც. მე როგორც საზოგადოებრივი დამცველი ყოველთვის უარყოფითად ვაფასებდა იმაში, რომ სოციალურ-ეკონომიკური და მატერიალური კუთხით ეს თავისთავად უარყოფითად აისახება მომხმარებლებზე. დღევანდელ სხდომას ესწრებოდნენ მოქალაქეები, მათ შორის ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები, მაგალითად კახა კუკავა ვარაუდობს, რომ ელექტროენერგიის ტარიფი მოიმატებს და ის ითხოვს ტარიფის დამოუკიდებელ შეფასებას. შობაო საჩუქარს უკეთებს ბიძინა ივანიშვილი ქართულ ხალხს ტარიფის მატების სახით. ჩემი ბავშვები ვყავდა რუსთაველის თეატრში საშობაო ზღაპარზე და იქ არის ცნობილი წუწურაკის კრუნჯი, რომელიც საშობაოდ მაინც ესე იგი თავის წუწურაკობას თავს ანებებს და ბავშვებს საჩუქარს უკეთებს. სემეკის წევრად მუშაობას უკვე შეუდგა დავით ნარმანია, თუმცა დღევანდელ სხდომას ის არ დაესწრო, რადგან ტარიფის წინასწარ განხილვებში მონაწილეობა არ მიუღია. მადლობთ სანდრო, ეს სანდრო ჯუფალაკიანი იყო. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს 2015 წლის 1 იანვრიდან 2017 წლის 30 იანვრამდე განხორციელებული სახელმწიფო შესყიდვების წილის ზრდის ტენდენცია და კორუფციის მაღალ რისკებთან დაკავშირებული ისეთი შემთხვევები გამოავლინა, რაც ახლად დაფუძნებულ კომპანიებთან და პოლიტიკურ პარტიებთან დაკავშირებულ ბიზნეს ორგანიზაციებთან მსხვილი კონტრაქტების გაფორმებას უკავშირდება. არასამთავრობო ორგანიზაციაში მიაჩნიათ, რომ ასეთი ფაქტებით საგამოძიებო უწყებები უნდა დაინტერესდნენ, რათა ამ სფეროში კორუფციის პრევენცია მოხდეს. გარკვეულწილად კანონმდებლობა არის დახვეწილი და ეს არის ის პოზიტიური, რომელიც დავაფიქსირეთ ამ კვლევის განმავლობაში, თუმცა რაც შეეხება აღსრულებას, აქ ჩვენ ხვდება პრობლემები. პირველი პრობლემა არის დაკავშირებული იმასთან, რომ გამარტივებული შესყიდვების წილი არის მაღალი. როდესაც 6 მილიონის შემოწირულობა განხორციელებდა 10-ჯერ მეტი კონტრაქტი არ მიღებული გამარტივებული და ეს რა თქმა უნდა პირდაპირ არ ნიშნავს, რომ ასეთი ტიპის გარიგება იყო და მათ შეწირეს და მეორე კონტრაქტები მიიღეს. ამის სანაცვლოდ ამის მტკიცება რა თქმა უნდა რთულია, მაგრამ ეჭვები და გარკვეული კითხვები ჩნდება ამ რიცხვებთან მიმართებაში. საქართველოს თავდაცვის მინისტრი ამერიკის საზღვაო ქვეითი ძალების მეთაურს გენერალ რობერტ ნელერს შეხვდა. მხარეებმა ამერიკას საქართველოს შორის სამხედრო სფეროში არსებული ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები განიხილეს. ლევან იზორიამ სტრატეგიული პარტნიორის მხარდაჭერის მნიშვნელობა ხაზგასმით აღნიშნა. მხარეებმა ერთობლივი სამხედრო წვრთნების მნიშვნელობაზეც გაამახვილეს ყურადღება. შეხვედრაზე სურვილი გამოითქვა, რომ Agile Spirit საზღვაო კომპონენტის დაემატოს. თავდაცვის მინისტრმა ამერიკას სტუმარს კათოლიკური შობა და დამდეგი ახალი წელიც მიულოცა. განსაკუთრებულად აღნიშნეთ მრავალეროვნული წვრთნების მნიშვნელობა, სწორედ ამერიკის შეერთებული შტატების საზღვაო ქვეითი ამზადებს მტკიცე სულის წვრთნებს საქართველოში და მომავალ წელს გსურს, რომ მას დაემატოს საზღვაო კომპონენტიც. სომხეთის პრეზიდენტი დღეს თბილისს ეწვევა. სერჟ სარქისიანი შეხვედრებს საქართველოს პრეზიდენტთან, კათოლიკოს-პატრიარქთან, პრემიერ-მინისტრთან და პარლამენტის თავმჯდომარესთან გამართავს. ოფიციალური დახვედრის ცერემონია საქართველოს პრეზიდენტის სასახლეში გაიმართება. პრეზიდენტები ერთმანეთს პირისპირ შეხვდებიან, დელეგაციებთან ერთად გაიმართება ასევე გაფართოებული ფორმატის შეხვედრები. სერჟ სარქისიანი საქართველოს დამოუკიდებლობისთვის დაღუპულ მებრძოლთა მემორიალს გვირგვინეთში ამკობს და მათხსოვნას პატივს მიაგებს. განსაკუთრებული აქცენტი გადატანილი იქნება ბიზნეს კონტაქტებზე. საქართველოს მზად არის, რომ გაუზიაროს მეზობელ სახელმწიფოებს და მათ შორის სომხეთის რესპუბლიკას ის გამოცდილება, რომელიც მას აქვს ევროპული ინტეგრაციის თვალსაზრისით, იმის გათვალისწინებით, რომ სომხეთმა სულ ახლახანს მოაწერა ხელი ევროკავშირთან შეთანხმებას ხელი, უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ხელი შევუწყოთ ჩვენს პარტნიორებს ამ მისწრაფებებში. 2017 წელს თბილისის წყალმომარაგების ინფრასტრუქტურის განახლებაში 80 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა. ამის შესახებ Georgian Water and Power-ის 2017 წლის ანგარიშია ნათქვამი. წლის განმავლობაში 200 ქუჩაზე 190 კილომეტრზე მეტი ქსელის რეაბილიტაცია მოხდა, მათ შორის ასათიანის ქუჩა, ამაღლების ქუჩა, კახეთის გზატკეცილი და ჭიჭინაძის ქუჩების. მომავალი 3 წლის განმავლობაში კომპანია 200 მილიონ ლარზე მეტ წყალმომარაგების სისტემის განახლებაში დახარჯავს. ანგარიშის წარდგენას თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე, ეკონომიკის ექსპერტები და ჟურნალისტები ესწრებოდნენ.
და წყალმომარაგების შედეგად ამობის მოსახლეობა ჩვენ საკმაოდ დიდი პროექტები განახორციელებდა მჭიდროდ თვითთანამშრომლეთ მერიასთან და გამგეობებთან, მაგალითად მინდა აღვნიშნო პეკინის გამზირი, რომელიც საკმაოდ რთული პროექტი იყო. მინდა აღვნიშნო ასევე ურბანული განვითარების კუთხით ისეთი უბნების გაწყლიანება მოხდა, სადაც აქამდე არ ჰქონდათ ქსელები და ესეთი არის მაგალითად ივერთ უბანი. ფრაქცია ქართულ ოცნებასა და პარასპორტსმენებს შორის მეგობრული ტურნირი გამართა. შეჯიბრის დაწყებამდე პარასპორტის განვითარების ცენტრის მუშაობის შედეგები შეჯამდა. ტურნირი სპორტის სხვადასხვა სახეობაში ჩატარდა და მასში ტიტულოვანი სპორტსმენებიც მონაწილეობდნენ. ღონისძიებას პარასპორტის სპორტსმენები, მწვრთნელები, თბილისის მერიის კულტურის და სპორტის და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებიც დაესწრნენ. 2017 დატვირთული და საკმაოდ წარმატებული იყო პარასპორტსმენებისთვის. აღსანიშნავია, რომ ყოველ წელს მონაწილეთა რიცხვი სხვადასხვა ღონისძიებებში იზრდება და შესაბამისად ყოველწლიურად უფრო მაღალი შედეგებით ბრუნდებიან სპორტსმენები საქართველოში. ჩვენთან სტუმრად არიან პარლამენტის წევრები ფრაქცია ქართული ოცნებიდან. ეს არის ჩვენი თემის პოპულარიზაცია და ჩვენი თემის ხელშეწყობა, რომ საზოგადოებამ გაიგოს, რომ არსებობს ესეთი დაწესებულება, ესეთი ადგილი, სადაც ვითარდება პარაოლიმპიური სპორტის სახეობები თბილისში და საქართველოში. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია. მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის ყველა მნიშვნელოვან სიახლეს თვალი ადევნებთ. ვებ გვერდზე 1 TVG.